ესე იგი, რამდენი საინტერესო რამ ხდება დუნიაზე. წარმოიდგინეთ, Starbucks-მა გადაწყვიტა, რომ სხვა რელიგიის ამხსარებლებისთვის შეურაცხმყოფელი რომ არ ყოფილიყო და ზედმეტად ესე ვთქვათ, თავს მოხვეული შობის დღესასწაული ადგა და შობის სიმბოლიკა მინიმალურ ზღვრამდე დაიყვანა თავის შეფუთვაზე. სადღაც რომ სტუმრად ჩავიდეთ, როგორც ტურისტები და გავბედოთ და შორტები ჩავიცვათ, თეთრ დათვებს ჩამოგვატოვებინებენ უკან, ისე დღეში ჩაგვაგდებენ, იმიტომ რომ ამით შევურაცხყოფთ მათ კულტურას, ადათს, წესს და ნუ რელიგიას და ასე შემდეგ. და აი აქ ვიღაც გაქართველებული თუ უცხო ქვეყნის წარმომადგენელი ბედავს და ცხოველივით ისაქმებს და შარდის ბურს ცლის ჩვენ სიწმინდესთან, ანუ ეკლესიის გალავანთან, ხანდახან ჯვართან და ნუ მოკლედ რა პირველი შემთხვევა არ არის და პირველი წელი არ არის, რომ ასეთი ნადირული და არა ადამიანური ქცევები ფიქსირდება საქართველოში და ვიღაც ბნელები და ტვინგლუები კიდე შედან და იმის მაგივრად, რომ ესეთ რაღაცებს და უფრო ღირსშესანიშნავს მიაქციონ ყურადღება, აკრიტიკებენ ჩემს რუჯს, ჯერ 21 საუკუნეში რო კანის ფერზე საუბრობ, ცოტა ძალიან სირცხვილია, მაგრამ ხომ მშვიდობა გაქვთ? მეტი სალაპარაკო არ არის? რა გჭირთ ხალხო?